გამოცემის წარმოადგენელი კახეთში იქნება სოფო აივაზაშვილი, რომელსაც სამუშაო ადგილი ექნება კახეთის გუბერნიის შენობაში. მომართვიანობა და აქტიურობა კახეთის მხრიდან, როგორც ესეთი განცხადებების კუთხით არ ფქონდა, მაგრამ წლის განმავლობაში იყო ძალიან ბევრი ზარი, კონკრეტულად ენერგოდისტრიბუციის მისამართით და წყალმომარაგების მისამართით. ჩვენ ვფიქრობთ, რომ პრიორიტეტული იქნება სწორედ აი ეს ორი მიმართულება. პირველ რიგში არის მნიშვნელოვანი, რომ მოსახლეობას მივაწოდოთ ინფორმაცია ზოგადად ენერგოომბუდსმენის საქმიანობის შესახებ. იმიტომ რომ მთავარი პრობლემა მოსახლეობაში არის ინფორმაციის ნაკლებობა. და მთავარი ასევე მეორე და მნიშვნელოვანი მიზანი არის, რომ ნებისმიერი მოქალაქეს, რომელსაც აქვს პრეტენზია თუ დავა ენერგოკომპანიებთან, შეეძლება დღეიდან უკვე მოგმართოს განცხადებით და მიიღოს კვალიფიციური რჩევა ან პასუხი ამა თუ იმ პრობლემის შესახებ.